მოდი მაშინ ეხლა ესე გავაკეთოთ. ეხლა ჩვენ რაც ესე ვიჭიკჭიკეთ, ეხლა. მოდი მაშინ ესეთი რამე მოვიფიქროთ. ეხლა რაზეც ჩვენ ვილაპარაკეთ, აი ეს მხატვარი იყო ჩვენი დღევანდელი თემა. მოდი აბა ვეცადოთ ამ კვირაში, სანამ შემდეგ ორშაბათს კიდევ შევიკრიბებით. ვეცადოთ, რომ რომელიმე ადამიანს რაღაცა თუნდაც მცირედი სიკეთე გაუკეთოთ, ოღონდ ისე, რომ არც მან არ იცოდეს, არავინ არ იცოდეს, არც მე არ მითხრათ. ეს თქვენ იცოდეთ და ღმერთი. აბა მოდი ვეცადოთ, რომ ესე გავაკეთოთ. შეიძლება სულაც ერთი კანფეტი დაუდო ისე, რომ ოღონდ ვერ უნდა დაგინახოს. აი ჩათვალე, რომ თუ დაგინახა, ესე იგი ძალიან ცუდი რაღაც ხდება. აი სადღაც ხარ შეპარული და კი არ უნდა მოიპარო, სადღაც უნდა შეიპარო და ისე დადო, რომ ვერ დაგინახო. აბა მოდი ვცადოთ. მე ვიცი მამაო, როგორ ოღონდ ერთი კვირის მერე რომ მოხვალთ, კი არ უნდა თქვათ, მამაო, მე ეს გავაკეთე, მე ის გავაკეთე, ეგ რაღა გამოვა. ეს მხატვარი კი არ მოვიდა, ეს სხვისგან გავიგეთ.